მე ვარ ბიჭიკო ოჩიგავა, 32 წლის, მერვე წელია რაც სკოლაში ინგლისურ ენას ვასწავლი და ფიქრობ რომ იქ მოხვდი სადაც უნდა მოხვედრილიყავი და ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს აქ. მე ვარ მარიამ ბებია, 28 წლის, ასევე ინგლისური ენის მასწავლებელი, პროფესიამ დაგვაკავშირა ერთმანეთს. სხვადასხვა სკოლებში მუშაობდი თბილისში, მაგრამ სიყვარულმა ჩამომიყვანა აბაშაში და დღეს ერთად ერთ სკოლაში ვასწავლით ინგლისურ ენას. ზოგადად მასწავლობა ძალიან რთული პროფესიაა იმ კუთხით, რომ გიწევს არამხოლოდ მოსწავლეებთან ურთიერთობა, არანაკლებ რთულია მშობლებთან ურთიერთობა და საერთოდ სასკოლო საზოგადოებაში მასწავლებელს ძალიან დიდი როლი უჭირავს, დიდი პასუხისმგებლობები აქვს. დიდ ქალაქებში, ასე ვთქვათ, მეტად აქვთ მასწავლებლებს იმის საშუალება, რომ მეტად ჩაერთონ განვითარების პროცესში. მოდი, პრობლემა. რესურსები უფრო მეტი აქვთ ქალაქებში მასწავლებლებს და სოფლებში, სამწუხაროდ, სოფლის და რეგიონის სკოლებში ეს რესურსები უფრო ტექნოლოგიურ რესურსებს შეეხება, არ არსებობს და მასწავლებელს უწევს თვითონ შექმნას ყველაფერი, თვითონ მოიძიოს. ინტერნეტთან ხელმისაწვდომობის პრობლემაც კი არის ზოგიერთი ოჯახისთვის და მატერიალურად უნდა ქონდეს რესურსი, რომ ბავშვმა რაღაც დამატებით გააკეთოს და რაღაც შედეგამდე გახვიდე. პანდემიის ფონზე ონლაინის სწავლების კუთხით სრულიად საქართველოს მასშტაბით იყო ინტერნეტიზაციის პრობლემა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ბაზა არის, ძალიან ხარისხი არის შეუსაბამო იმ მოთხოვნებთან, თუნდაც Teams-ის პლატფორმაზე რომ გაკვეთილი ჩაატარო, ხარისხიანი გაკვეთილი, იქ ვიდეო გაკვეთილები ჩაატარო ასე შემდეგ. ბავშვებს არ ქონდათ ტელეფონიც კი, რომ ონლაინ გაკვეთილებში ჩართული ყოფილიყვნენ. დასწრება ძალიან დაბალი იყო ამის გამო, ვერ ყიდულობდნენ ინტერნეტს და ეს არის ზოგადი პრობლემა, არა მხოლოდ ერთი რეგიონის, სხვა რეგიონებისაც. ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ან დომინანტური არ არის რაღაც კონკრეტული დისციპლინის სწავლება. აი შენ დღეს უნდა ისწავლო ესა და ეს და დამთავრდა. აუცილებლად შემაქვს პოზიტივი. ძალიან ხშირად სოციალურ ქსელში შეხვდებით ჩემს ვიდეოებს, სადაც მე ბავშვებთან ერთად ვერთობი და მე არ შემრცხვება ამისით, მის რომ მე ვერთობი. პირველ რიგში მეც ადამიანი ვარ. პირველ რიგში ადამიანობის მაგალითი უნდა მივცე მოსწავლეს იმისი, რომ ჩვენ შორის არ არის რაღაც ძალიან დიდი კედელი, რომლის გადმოლახვის უფლება ბავშვ არ აქვს. ნორმის ფარგლებში, რა თქმა უნდა, და ძალიან ხშირად უთქვამთ, რომ მასწავლებელი ხარ და მეტი თავდაჭერა გმართებს. ზოგჯერ გავიხედავ დასვენებაზე ბიჭიკო ბავშვებთან ერთად ფეხბურთს თამაშობს. გავიხედავ იღებს და იმდენად მოსწონთ, რომ ბიჭიკოს დანახვაზე რაღაცა ახალს ელიარ. კი, რაც მინდა ზოგადად თქვა და ძალიან ხშირად აღნიშნავ ხოლმე სოციალურ ქსელში და არის ის, რომ აი ჩამოყალიბდნენ რა, რა სიტყვებენ ამ ჩვენგან, მასწავლებლებისგან. სქემა, სტატუსები, მერე კრედიტები, მერე კრედიტების მოხსნა, მერე ისევ ტრენინგები, მერე ისევ, ანუ ერთი გზა რო დაგვანახონ, რა ხდება, სად ვართ, რა გვინდა და თითოეული ეს ინიციატივა, თითოეული აქტიობა მათი მხრიდან შემოთავაზებული რამდენად ეფექტურია და გავყავართ თუ არა რეალურად შედეგამდე. თუ კი ანაზღაურების მხრივ ვისაუბრებ, ისე ადამიანები კმაყოფილები არასოდეს არ ვართ და ამ შემთხვევაში მასწავლებლები კიდე როგორც იტყვიან, ორმაგათა არ ვართ კმაყოფილები. არის სახელმძღვანელოები, რომლებიც ისე არის შედგენილი, რომ რაც არ უნდა მასწავლებელმა ეცადოს, საბოლოო შედეგი არის რაღაცა აურზაური ბოლოს, იმიტომ რომ არ არის თანმიმდევრულად დალაგებული თემები და უბრალოდ მასწავლებელს ირევა და მოსწავლეებს. ძალიან ბევრმა აღნიშნა, რომ აი აქ მასწავლებლის სისუსტეა და ასე შემდეგ. მე ვერ ხვდები ყველაფერი მასწავლებლის კისეზე, რატო გადადის და ჯოხი რატო თქმება მასწავლებელს. რაც შეეხება ზოგადად განათლების სისტემას, მე ვისურვებდი, რომ ტექნოლოგიური უნარები როგორც მასწავლებლებში, ისე მოსწავლეებში გაუმჯობესდეს და ამ კუთხით ტრენინგები თუ ჩატარდება, ფაქტობრივად ონლაინ სწავლებამ დაგვაჩვენა რეალურად სად ვართ. ძალიან დიდი მინუსები რაც არის ამ განათლების სექტორში. განმასწავლებელი ნიშანი ჩვენ თაობებს შორის არის ის, რომ რაც არ უნდა მარტივად ღირდეს, ჩვენ თამაში ვიცოდით ჩვენმა თაობამ. ჩვენ თამაშობდით, მინდორში ვთამაშობდით. ჩვენ ეს თამაში ერთმანეთთან გვაახლოვებდა.
ურთიერთობები იყო ამ თამაშების შედეგი. რასაც სამწუხაროდ ვერ ხედავ ხოლმე, მე მყავს და ჩემი მოსწავლეა. და რასაც მასში ხედავ, ფაქტობრივად იგივე რეალობაა სხვა მოსწავლეებთან მიმართებაში. იმდენად დამოკიდებულები არიან ბავშვები ამ ტექნოლოგიებზე, ტელეფონზე. მე არ ვამბობ, რომ ტექნოლოგიები არ უნდა იცოდნენ და 21 საუკუნეში მნიშვნელოვანიც არის, მაგრამ არის რაღაც ზღვარი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიების კარგი გამოყენება ვერ ისწავლა დღევანდელმა თაობამ. ანუ რაც სასარგებლოა, იმ კუთხით არ იყენებენ. ერთად მოღვაწეობა დავიწყეთ სექტემბრიდან, ერთი სასწავლო წელი მიილია და ეს ერთი წელი იყო ძალიან დიდი აღმოჩენების წელი ჩვენს პირად ურთიერთობებშიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიუანსი, ძალიან ბევრი უცნობი და უცხო მხარე გავინახეთ ერთმანეთში. პირველ რიგში დავაფასეთ საკუთარი შესაძლებლობები და ძალიან მიხარია, რომ ჩემი მეუღლე ჩემი პროფესიის ადამიანია, იმიტომ რომ ესეც გარკვეული ერთგვარი ხელი შემწყობი ფაქტორია, რომ ოჯახში იყოს გაგება, მოკლედ რომ ვთქვათ. მე პირველ რიგში ვისურვებდი, რომ ჩემი მოსწავლეები ბედნიერ, წარმატებულ და ისეთ ქვეყანაში ცხოვრობდნენ, საიდანაც გაქცევის სურვილი არ ექნებათ. მოსწავლეებო, გისურვოთ, რომ პირველ რიგში გიყვარდეთ საკუთარი თავი, გამოადეგით საკუთარ თავს და აღმოაჩინეთ საკუთარ თავში ნიჭი და შესაძლებლობები. ყოველთვის დაიტოვეთ საკუთარ გონებასა და გულში სიყვარულისთვის ადგილი და ეს იქნება თქვენი წარმატების საწინდარი ნამდვილად.